მოგესალმებით, დღეს წარმოგიდგენთ ბინას, რომელიც არის 120 კვადრატული მეტრი, მდებარეობს ბაგებში, საბურთალო ბაგების დამაკავშირებელ ხიდთან ძალიან ახლოს, აქვს იზოლირებული სამზარეულო და მოდი ახლა დავიწყოთ განხილვა. მერვე სართულზე მდებარეობს, შემოდივართ თუ არა, გვაქვს ველი წერტილი, რომლებიც არის სტუმრებისთვის. აქვე ესეთი დიდი სარკე, გადანაწილებული გვაქვს საძინებელი, სველი წერტილი, საგარდერობე, მაგრამ მოდით ვნახოთ მისაღები. მთლიან სიგრძეზე სახლს აქვს ასევე ძალიან კომფორტული აივანი, სადაც არის ჩაშენებული ტევადი კარა და რაც შეეხება მისაღებს სივრცეს, მე თავმოდ ვიტყვი, რომ ის ჩემთვის არის ძალიან გემოვნებიანი. გადაწყვეტილი არის ძირითადად ხის ტონებში, რაც ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ელეგანტურია. იატაკზე მინდა გავმახვილო ყურადღება, ეხლა კი ამ ჯადოსნური კარით გებადიჟებით იზოლირებულ სამზარეულოში. ფერი პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან მომწონს. აქვე შეგვიძლია, რომ ადგილი უფრო კარგად რო აღექვათ, დავტკბეთ ხედით, სხვათა შორის იძახიან, რომ ბაგებში განსაკუთრებული ჰაერია. ეხლა კი წავედით, ვნახოთ უკვე საძინებელი ოთახები. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ ეს უძრავი ქონება იყიდება ბაიას ჰოუმსის მიერ ექსკლუზიურად. ის იყიდება ავეჯით და ტექნიკით, რა მდგომარეობაშიც ხედავთ და მისი კვადრატული მეტრის ღირებულება არის 2500 დოლარის ექვივალენტი ლარში. ნახეთ, როგორ არის ყველა სივრცე აბსოლუტურად, მათ შორის კარის მაღლა არის გამოყენებული. ეს არის სველი წერტილი, რომელიც შედარებით დიდია, ასევე აქვს თავისი საშხაბე, ეს კი უკვე მთავარი საძინებელი ოთახი, როგორც აივანს უერთდება, ასევე ამ მხარეს შეგვიძლია დავტკბეთ ხედებით. ეხლა არ მინდა რომ შეგახედოთ, დეტალურად გაჩვენოთ, რადგან პირადი ნივთებით არის სავსე, თუმცა გეტყვით, რომ საკმაოდ დიდი საგარდერობე სივრცეა. დეტალური ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით და არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა დროებით.